რამდენიმე დღის წინ თბილისში ორბელიანის განახლებული მოედანი გაიხსნა. რამდენიმე მილიონიანიპროექტი წლიანი მუშაობის შემდეგ დღეს დასრულებულია და მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად ადგილზე მისვლა და ნახვა ჯერ ვერ მოვასწარი, ფოტოებისა თუ ვიდეო კადრების მიხედვით შთაბეჭდილებები იქაურ გარემოზე რაც მოვისმინეთ, მე მგონი სარწმუნო არის. დედაქალაქის მთავრობისათვის ორბელიანის მოედანი არც ერთადერთი მიმდინარე პროექტია და არც საომავლო გეგმების ჩამონათვალი გამოიყურება მწირედ. მათ შორის გუშინ კახაკალაძემ თაბუკაშვილის 46-ში მდებარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ეგრეთ წოდებული კადეტთა კორპუსის პროექტირებაზე კონკურსი გამოაცხადა. რა ვალდებულებები ექნება პოტენციურ ინვესტორს ამ პროექტზე და რა გეგმები აქვს მუნიციპალურ მთავრობას, დეტალებზე გიორგი ბაიდარაშვილი, თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი გაგვესაუბრება საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ ბევრი პროექტია თბილისში მიმდინარე და ბევრია კიდევ დაანონსებული, რომელზეც ჯერ სატენდერო ეტაპი არის, ან უახლოეს პერიოდში გეგმება ტენდერი. მოდი დასრულებული ორბელიანის მოედნით დავიწყოთ. შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ ამ ორწლიანი მუშაობის შემდეგ ამ მოედანზე სამუშაოები არის დღეს ამოწურული და ეს პროექტი შედგა. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულებულია, მცირედი სამუშაოებია დარჩენილი შიდა სარემონტო სამუშაოების სახით, რომელიც ყველა რეაბილიტაციის ბოლოს დაახლოებით ერთ თვის განმავლობაში მიმდინარეობს ხოლმე. ორბელიანის მოედანზე ერთი მიმართულება რაც არის, ესე ვთქვათ, დაეგმილი კიდევ არის მეყვავილეთა პავილიონის მშენებლობა, რომელიც ქალაქისთვის იქნება ახალი მიზიდულობის კერა, როგორც თქვენთვის ცნობილია, ორბელიანის მოედანზე იყო ყვავილების ეგრეთ წოდებული ბაზრობა კერძო ტერიტორიაზე, რომელზეც რეაბილიტაციის პირობებში თვითონ კერძო ინვესტორმა სხვა ტიპის შენობის, ესე ვთქვათ, აშენება გადაწყვიტა და მუნიციპალიტეტმა იმის გამო, რომ ყვავილების ბაზრობა ისედაც და ასედაც ცნობილი იყო და თბილისში მიზიდულობის კერად ითვლებოდა, გადაწყვიტა, რომ ძალიან ლამაზი, ესე ვთქვათ, პავილიონები ააგოს უზრუნველყოფილი თავისი ინფრასტრუქტურით, ამ სავაჭრო დახლებით, წყლის წერტილით, განათებით, რომელიც უფრო კარგად ანუ კერძო ინვესტორი აშენებს ამას, როგორც არა, ჩვენ ავაშენებთ თბილისის განვითარების ფონდი გააკეთებს ამას და ეს იქნება გამოიწვიეთ ჩვენ ეს ტერიტორია არ გამოგვისყიდია, ეს ტერიტორია დარჩა მესაკუთრის საკუთრებად და სხვა ტიპის შენობა აშენა, ჩვენ მუნიციპალურ ტერიტორიაზე ავაშენებთ მეყვავილების პავილიონებს. თვითონ ორბელიანის მოედანი ძალიან პრეცედენტული პროექტი იყო და რატომ თავისი კომპლექსურობით მოდი იმას დავასრულოთ, როდისთვის იქნება მეყვავილების? ორ თვეში იქნება მეყვავილების პავილიონი. ანუ ამ ზაფხულის ბოლოსთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორბელიანის მოედანი იქნება სრულად განახლებული. კი ბატონო, თვითონ ორბელიანის მოედანი ძალიან კომპლექსური პროექტი იყო და რატომ? იმიტომ რომ ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე, 7 ქუჩისგან შედგებოდა ჯერ ეს რომ ვთქვათ, მე საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები იყო, რასაც თანხაც აჩვენებს 82 მილიონ ლარამდე დაიხარჯება საბოლოო ჯამში და გარდა მაგისა მოიცავდა ორი სარეაბილიტაციო სკვერის, ანუ 9 აპრილის ბაღის ქვედა იარუსის და გრიგოლ ორბელიანის სახელობის სკვერის რეაბილიტაციასა და ამავე დროს გარდა საინჟინრო საკომუნიკაციო ქსელებისა, რომელიც ყოველთვის წინ უძღვის ხოლმე ჩვენი, ასე ვთქვათ, მსხვილი სარეაბილიტაციო პროექტების დაწყებას, ამ ქსელების მოწესრიგება, არეალში აშენდა 170 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, რომელიც აქამდე არასოდეს განხორციელებულა. მის დანიშნულება იყო სატრანსპორტო მოძრაობისგან და პარკინგებისგან განეტვით და ის ზონა, რომელსაც გავუკეთეთ ჩვენ რეაბილიტაცია. მართლობას იტოვებს თბილისის მერია ამ პარკინგის? კი, მუნიციპალური პარკინგია, სავარაუდოდ მერია ოპერატორს მოძებნის, ასე ვთქვათ, ღია კონკურსის წესით და ის ოპერატორი განახორციელებს პარკინგის მართვას. თვითონ პარკინგის აშენება ემსახურებოდა, და ზოგადად რაცვლები მოხდა იქ, იქ 7 ქუჩაზე, დაახლოებით 4 ქუჩაზე და მათ ნაწილზე საფეხმავლო ზონებად დარჩება ის, თვითონ ინფრასტრუქტურა ისე არის მოწყობილი, რომ იქ მანქანა აღარ ივლის. თუ გახსოვთ ორბელიანის მოედანი ცოტა ხნის წინ იყო სადგური იყო, ბოლო გაჩერებების, ესე ვთქვათ, წერტილი იყო და უამრავი ტაქსი და, ესე ვთქვათ, ძალიან ხმაურიანი, მტრიანი და ეხლა რომ მიხვიდეთ იქ ვერ იცნობთ იმ უბანს, იმიტომ რომ არის აბსოლუტური სიმშვიდე, სიმწვანე. მედი უახლოეს დღეებში მოვახერხებ, რომ მათ შორის განახლებული ორბელიანი ნახვა. ეს არის იმ სქემი, ორბელიანის მოედანი იმ სქემის ნაწილია, რომელიც თბილისის მერიამ დაანონსა, მათ შორის გუდიაშვილის სკვერის გაგრძელებას, ანუ ტურისტულ მარშრუტს თუ გავყვებით, ახალი აღმაშენებლიდან, შემდეგ ორბელიანის მოედანი და გუდიაშვილი. გუდიაშვილის მოედანთან დაკავშირებით დედაქალაქის მერმა გუშინ თქვა, რომ წლის ბოლოსათვის უკვე უნდა ველოდოთ, რომ სავარაუდოდ დასრულდეს აქაც სამუშაოები. დღეს რა ეტაპზე ვართ და თარიღის დაზუსტება რამდენად შეგვიძლია, რომ წლის ბოლო ავიღოთ საორიენტაციო? გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია შარშან დაიწყო დაახლოებით თებერვლის ბოლოს, 24 თებერვალს პრინციპში აღარ დაახლოებით. გუდიაშვილის მოედანზე 14 სარეაბილიტაციო მისამართი გვაქვს, თუმცა იქ არის რამდენიმე მისამართი, როგორც თქვენთვის ცნობილი არის
ყველა მისამართზე აღმოჩნდა ის არქეოლოგიური ფენებით ნაშთები, რომლებიც ასე ვთქვათ, მართლაც აჩვენებს ძველი ქალაქის ისტორიას და ცხოვრებას ამ ადგილზე და ამ მხრივ ქონდა ჩვენ გარკვეული შეფერხებები ბჭყალებში გაიგაგებით, იმიტომ რომ ამ ფენების უარყოფა და ამ ფენების დაზიანება არ შეიძლება, ამიტომ ძალიან ბევრ პროექტს მოუწია თქვათ კონსტრუქციული ნაწილების ცვლილება, იმიტომ რომ ეს ფენები შენარჩუნებული და ბიუჯეტი ამ მოედნისათვის დღეს რა თანხას უყურებს. ბიუჯეტის კორექტირება სავარაუდოდ იქნება და იქნება უფრო ბოლოსკენ, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიური ხარჯების მიხედვით მივდივართ ჯერჯერობით და ძალიან ბევრი მისამართის კონსტრუქციული ნაწილი შეიცვალა, თქვათ, აი გამაგრების გადაწყვეტა შეიცვალა იმის სასარგებლოდ, რომ თქვათ, აღმოჩენილი ნაშთები შენარჩუნებული იყო. ერთ ადგილას ქვევრები აღმოჩნდა ბევრი, ერთად პირობითად 7-8 ქვევრი და ხელი არ დაგვიდია ისე გავამაგრეთ ის შენობები, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო და ძირითადი ნაწილი, რომელიც დაწყებულია წლის ბოლოსთვის, დასრულდება. იქ არის რამდენიმე ახალი შენობა, რომლის რეაბილიტაციაც ახლა უნდა დავიწყოთ ჩვენ, იმიტომ რომ პროექტი პროცესში შევიძინეთ და ის სამუშაო გაგრძელდება ცოტა უფრო მეტ ხანს, ვიდრე წლის ბოლო არის რა. თვითონ რაც შეეხება ჩვენ ხარ რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის პროექტ ახალი თბილისის ნაწილი, ანუ ახალი თბილისი ძალიან ბევრ არეალს აერთიანებს და მაგის დანიშნულება ქალაქისთვის არის, რაც შეიძლება სწრაფად შეკვეთას ძველი ქალაქის გულში ტურისტული მარშრუტით, დაუმატოს რაც შეიძლება ბევრი მიზიდულობის კერა, ანუ რაზეც ჩვენ ხარ ვსაუბრობთ ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია, გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია, იგივე სხვა ქუჩებისაც თქვენ ახსენეთ ზეგან პიროსმანი, თაბუკაშვილის, ჯორჯაძის და ასე შემდეგ. ზოგადად რომ ვთქვათ, ახლა ამ ქუჩებზე პროექტირების პროცესები მიმდინარეობს, ან წინამოსამზადებელი პროექტების ამ პროცესები და ამის დანიშნულება არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევქნოთ ეს ტურისტული მარშრუტი გამთლიანებული, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქის გული ძალიან პატარა არის და ტურისტი სულ 2-3 დღეში ახერხებს ყველაფრის ნახვას და მან მარშრუტის შეკვრის შემდეგ ჩვენ ვცდილობთ რომ დავამატოთ ბევრი მიზიდულობის კედები, ან პროექტი ახალი თბილისი აერთიანებს ცალკე ძეგლების რეაბილიტაციის პროგრამა, სადაც ეს შესაძლებელია, როგორც იყო დადიანის 12-24 ავლაშვილის 9 და შემდეგ სხვადასხვა ძეგლების, ასევე მუზეუმების რეაბილიტაციას, როგორც არის ილია ჭავჭავაძის მუზეუმი. ასევე გეგმავთ აბრეშუმის მუზეუმის რეაბილიტაციის დაწყებას უახლოეს მომავალში და დაწყებულია დაერჯანის სასახლის თუ იცით ევროპის მოედანზე, მის რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში ამის შესახებ ვიხილავთ. ასევე აქვე შედის ისტორიული სადარბაზოების რეაბილიტაცია. ჩვენ არ გაგუშუქებია, მაგრამ გასული წლის განმავლობაში მოვასწარით 2 მნიშვნელოვანი ისტორიული სადარბაზო საადგენა ტაბიძის 18-სა და აღმოჩენილ 93-ში და ასევე რეკრეაციული ზონების, აი როგორც იყო ორბელიანის მოედანში, ხო? ორბელიანის მოედანზე 2 სკვერი მოვიცავთ ამაშენებელზე, თავის დროზე პატარა სკვერები იყო რამდენიმე. ესეთი სკვერები 98-ია ქალაქში, მუზეუმები 59. სადარბაზოები 34-ია, მარტო წიგნად გამოცემული ისე უფრო მეტი არის და ძეგლები გვაქვს 1698. ახლა ერთ მომენტში წარმოიდგინეთ, რომ პირველ 10 წლის შემდეგ ამ ძეგლების და ამ მუზეუმების და ყველა მიზიდულობის კერის უმეტესობა იქნება განახლებული და ეს მარშრუტი იქნება შეკრული ქალაქს, სადაც პირობითად ჩამოსული სტუმარი ან ადგილობრივი სასიამოვნოდ ატარებს დროს და აქვს ბევრი დროის კარგვის მიზეზი აქვს, უბრალოდ დროის ბევრი კარგვის მიზეზი აქვს. როგორც იცით, სტატისტიკის ეროვნული დეპარტამენტის მიერ დათვლილიც არის ეს, დღეს საშუალო ტურისტი ხარჯავს $100 ეკვივალენტ ქალაქში, ეკვივალენტს დღის განმავლობაში. ხო და რაც მეტად განუხელად გაიზრდება, ჩვენი ამოცანა არის, რომ კაი გაგებით ჩამოსულ სტუმარს რაც შეიძლება ბევრი დრო დავაკარგინოთ თბილისში, ანუ მეტი $100 დავახარჯოთ ქალაქის შემოსავლების და ქვეყნის შემოსავლების სასარგებლოდ. თაბუკაშვილზე მინდა გითხოთ, კადეტთა კორპუსის, ეგრეთ წოდებული კადეტთა კორპუსის შენობა არის გეგმაში, ასევე გუშინ დაანონსდა. ამ შემთხვევაში რა პროექტზე არის საუბარი, რა ტიპის თქვათ რეაბილიტაცია უნდა განხორციელდეს და იგეგმება თუ არა რაიმე ფორმით, ანუ გარდა სარეაბილიტაციო სამუშაოების ამ შენობის თქვათ ფუნქციები იყოს გადახედილი, ან რაიმე ტურისტული მიზიდულობისათვის რაიმე დამატებითი თქვათ გაჩნდეს. კი ბატონო, როგორც წესი, როდესაც ძეგლის რეაბილიტაციაზე საუბარი იქ ძალიან იშვიათ შემთხვევაში რჩება ხოლმე დამატებითი ფართები, იმიტომ რომ ძეგლის ზომა და მოცულობა არ იცვლება ხოლმე, პირვანდელი სახით ხდება ადგენა. კადეტთა კორპუსის შემთხვევაში, ან იქ მოსახლეობა არის მესაკუთრეები, ყავს კერძო ინვესტორები, უბრალოდ კომერციული ტიპის მესაკუთრეები წავს, ან თუ გახსოვთ ოპერის მხარეს იქ არის ძალიან ბევრი კომერციული დაწესებულება. სავარაუდოდ რეაბილიტაცია ხელს შეუწყობს თვითონ შენობის ამ კომერციული ნაწილის უკეთ გამოყენებას. სავარაუდოდ ისინი შეინარჩუნებენ და შეიძლება უკეთესი ფუნქციები განვითარდეს. ან ჩვენ მან ფართი თქვათ მუნიციპალიტეტს არ დარჩება, მაგრამ
გარწმუნებთ, რომ იმავარიული მძიმე სიტუაციის მოხსნის შემდეგ, რომელიც დღეს იქ ერთ ნაწილში არის განსაკუთრებით კუთხეზე, ლაღიძის და თაბუკაშვილის კუთხეში, სავარაუდოდ უკეთესი საშუალება იქნება მუშაობის. კერძო ხობელები ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, მათ შორის ამ სარეაბილიტაციო პროცესში, როდესაც ძველ თბილისზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ იგივე კერძო ინვესტორისთვის ძალიან რთულია იმ შეზღუდვების გათვალისწინებით, რაც ძველ თბილისს ეხება კოეფიციენტთან დაკავშირებით, ზოგადად რაც თბილისში არსებობს, რომ თქვათ იგივე საინვესტიციო მიმზიდველი იყოს ამა თუ იმ შენობის ჩანაცვლება, არ გულისხმობ მხოლოდ რა თქმა უნდა ისტორიულ ძეგლებს. აი ამ ნაწილში დედაქალაქის მერიას რა გადაწყვეტა აქვს თუ მხოლოდ თვითონ ან თქვენი ცდილობთ რომ ადგილობრივი ბიუჯეტით ან თბილისის მთავრობის მხრიდან იყოს ეს სარეაბილიტაციო პროცესი განხორციელებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრია რეალურად, ანუ რაც არ უნდა მხოლოდ ჩამოთვალოთ ძეგლები, ანუ ადამიანებსაც ცხოვრობენ იმ შენობებსაც ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ძველი თბილისის უბანში. ხო, აი ამ ნაწილში გეგმა ერთიანი როგორი გაქვთ? ის როგორია ეს თვითონ მუნიციპალიტეტის გეგმებზე ალბათ ჯობია მუნიციპალიტეტის მესაურებს ვკითხოთ. თქვენს გეგმაში თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი ვარ. თქვენს გეგმაში თუ რამე არის ეს მაინტერესებს რომ აქედან გამომდინარე ჩვენ შემთხვევაში სადაც ეს შესაძლებელია ჩვენ მას ვთვლით რომ გავაკეთოთ თუ მესაკუთრებთან შეთანხმება არსებობს ხოლმე თქვა ორბელიანის მოედანზე ქონდა ასეთი პრეცედენტი სადაც მესაკუთრებს ქონდა ერთსართულიანი შენობა და თქვა ის დათანხმდა მის ადგილზე ამ კოეფიციენტის ეს თქვა გამოყენებას და ჩვენ გამოვიყენეთ ეს კოეფიციენტი თვითონ პარტი პატარა პარტი დარჩა თქვა მუნიციპალიტეტს დანარჩენი პარტები გამოყენებული იქნა იქაური სიტუაციის გამოჯანსაღებისთვის ანუ თქვა ბარაკებში მცხოვრები ადამიანების გამოყვანისთვის და იმ ადგილას პატარა ეზო გაჩნდა. ასევე თქვა ქოაქს ორბელიანის შემთხვევასაც ერთმა კერძო ინვესტორმა რამდენიმე მისამართზე ორ შენობაში თქვა გამოისყიდა პარტების დიდი ნაწილი და სულს მას რაღაც გაკეთება. თვითონ რასაც თქვენ აღვთ ეგ პრობლემა მესმის ამ ძველ თბილისში არის უამრავი ასე ვთქვათ არაძეგლი და ავარიული შენობა რომელსაც სტატუსი არ აქვს რომლის გამოყენება შეიძლება იერსახეს ცვლილების ან მისი მოცულობის დის შედეგად ეს ყველაფერი დრესაც არის ასე ვთქვათ აქტუალური და ზოგიერთი ინვესტორი ვისაც არ ეშინია ძველ თბილისში სქემაში არის თუ არა ეს მაინტერესებს სქემაში ისეჯდება როგორც თქვი თუ ვთქვათ მესაკუთრე თანხდება ამას რომ ეს კოეფიციენტი გამოყენებული იქნას მის სასარგებლოდ და კანონი არ რეგულირებს ამას თბილისის განვითარების ფონდს რჩება ვთქვათ პარტია ან სახელმწიფოს იმ შემთხვევაში თუ იზრდება არსებული შენობა 5%-ზე მეტად და ახალ პარტიებს 5% დამოუკიდებელი შესასვლელი აქვს. ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს რჩება თუ ამ შეთანხმების მიღწევა ხერხდება ხოლმე საკუთრებთან ამას ჩვენ ვიყენებთ და მე ეს ვთქვათ მუნიციპალიტეტს გადაეცემა ისახდეს ამის რეალიზაციას და მე იქ სხვა ბიზნესები ვითარდება. სხვა მხრივ ხო ჯერჯერობით ანუ ისეთი პლატფორმა რო არსებობდეს ვთქვათ რაღაც დამოუკიდებელი პარტიების მესაკუთრების მიერ გატანა მოხერხდება ან გაყიდვა ესეთ რამე არსებობს. ასე კერძო სამაკლერო კომპანია რომელიც ამებზე მუშაობენ და ინვესტორები მათი გავლით ასე ვთქვათ ცდილობენ რომ ეს პარტიები შეიძინონ და გამოიყენონ, მაგრამ ძალიან რთულია ერთ მინდა ხაზი გავუსვარო ძველ თბილისში მცხოვრები მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იშვიათად არის კონსტრუქციული დამოკიდებულება იმაზე რომ თქვათ გამოყენებული იქნას მათი საკუთრება უკეთესად თქვათ იგივე რასაც თქვენ აღვთ ან მაგმიზნით ან ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ორბელიანის მოედანაც იყო სამწუხაროდ ეგეთი ფაქტები რომ სახელმწიფოს უშლიდნენ ხელს რეაბილიტაციაში და ამას თქვათ გარკვეული დრო დაჭირდა სანამ ველაპარაკებთ თუმცა სიკეთის გარდა არაფერი არ მიიღეს იმიტომ რომ უძრავი ფონების ღირებულება თუ იყო ჩვენი შეფასებით საშუალოდ $600-700 დღეს იქ $2500 ნაკლებად ვერ შეიძენთ ფარს თუ შეიძენთ საერთოდ იმიტომ რომ არავინ არ აპირებს გაყიდოს ერთი რამოდენიმე ადამიანის გარდა და ისაც თქვათ გარკვეული მედიის მაგალითები კარგი მაგალითები გახდება სხვა დანარჩენი ნაწილებისათვის ვიძრე დაგემშვიდობებით რომელიმე პროექტი ხომ არ გამორჩა რომელზეც დღეს მუშაობა მიმდინარეობს ანუ ახლოს პერიოდში გეგმაში გაქვთ რომ ესეც მოდით არ დაუწევთ მოვლენებს უახლოესი 2 კვირის განმავლობაში ალბათ ქალაქი აიგებს ბევრი ახალი სამშენებლო პროცესის დაწყების შესახებ სხვადასხვა მისამართზე ესენი არის მნიშვნელოვანი ძეგლები მნიშვნელოვანი სამუზეუმო დანიშნულების შენობები და მე ვფიქრობ რომ მოკლედ ქალაქის გადარჩენის ეს თქვა თავარი სტრატეგია არის პროექტი ახალი თბილისი იმიტომ რომ არ არსებობს სხვა ალტერნატიული სტრატეგია რომელიც დღეს შეზღუდული რესურსების პირობებში მოგცემდა საშუალებას რომ ხალხს მეტი შემოსავლები ქონოდა ქალაქის განახლებისთვის და მე მინდა რომ ყველა მხარეს მოუწოდო მათ შორის მოსახლეობას რომ აქტიურად ჩაერთნენ ამ პროცესში და ხელი არ შეუშალონ იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ხელშეწყობა იქნება მათ მხრიდან მით უფრო სწრაფად წავა ეს განვითარების პროცესი. დავუძებით თქვენგან ახალ პროექტებს და დიდი სიამოვნებით მოვუყვებით მათ შესახებაც რა თქმა უნდა მოსახლეობას. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. გიორგი ბაიდარაშვილი თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი გსტუმრობდა საქმე ინდილის ეთერში. წარმატებებს გისურვებთ ბატონ გიორგი.